საძე მოხდება მათი გამართლება. Საძე მეტი მთავრობის ადმინისტრაციაში მინისტრთა კაბინეტის სხდომა მიმდინარეობს. Კეთევან გრიგორაშვილი გვეტყვის რა საკითხებზე გამახვილა ყურადღება ქვეყნის პრემიერმა. Დღევანდელ მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა 21 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნების შეაფასა გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ეს იყო კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი დემოკრატიის განვითარების კუთხით, როგორც მან აღნიშნა, როგორც ადგილობრივი, ასე საერთაშორისო დამკვირვებლების შეფასებით ამ არჩევნებმა ჩაიარა თავისუფალ და მშვიდ გარემოში. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი კმაყოფილია იმ ფაქტითაც, რომ წინა არჩევნებთან შედარებით ამ არჩევნებზე ნაკლები იყო სიძულვილი სენატს. Მინდა ყველას მოგილოცოთ 21 ოქტომბერს ჩატარებული ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები. ვფიქრობთ, რომ ეს არის დიდი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის. ქართული დემოკრატიის განვითარების კუთხით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნები ჩატარდა მშვიდობიან გარემოში. გამჭვირვალე არჩევნები იყო, ყველა საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლის მიერ შეფასდა როგორც თავისუფალი და დემოკრატიული. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა გუნდმა ჩაატარა მომავალზე ორიენტირებული, პროგრამაზე ორიენტირებული წინასაარჩევნო კამპანია და საერთოდ ამ არჩევნების პროცესში კაცილებით უფრო ნაკლები იყო სიძულვილი სენა. გიორგი კვირიკაშვილმა ასევე ისაუბრა დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა გაზრდის თაობაზე. მისი ინფორმაციით წინა წელთან შედარებით ეს რიცხვი 33%-ით გაიზარდა, რაც დაახლოებით 860,000 ვიზიტორს უდრის. მისი ინფორმაციით ეს ყველაფერი დაკავშირებულია სახელმწიფოს სწორ მიმართულებაზე და სწორ პროექტებზე. გიორგი კვირიკაშვილმა ასევე აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში მიწის საფასური გაძვირდა, მოსახლეობა მიწას მაინც არ ყიდის და ცდილობს, რომ სწორედ ამ ტერიტორიიდან ჰქონდეს შემოსავალი. Рекордული ზედაფიქსირდა წინა წელთან შედარებით 33%-ით არის გაზრდილი დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორების რიცხვი 860,000 მიაღწია. Და რაც ჩვენ ძალიან გვახარებს, ნახევარი აქედან არის საქართველოს მოქალაქეები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ისიც, რომ რა თქმა უნდა, ნახევარი არის უცხოელი ვიზიტორები მსოფლიოს 97 ქვეყნიდან. მიწის საფასური გაძვირდა, მაგრამ ძალიან კარგი ტენდენცია გვაქვს, რომ მოსახლეობა იმის მაგიე, რომ გაყიდოს თავიანთი და უშოთ ნაკვეთი თუ საკარმიდამო მიწის ნაკვეთი, ისინი ამჯობინებენ, დარჩნენ, გამოიყენონ ის ინსტრუმენტები, რომელსაც სახელმწიფო სთავაზობს და გაიჩინონ ადგილზე, მოიკიდონ კარგად ფეხი და გაიჩინონ შემოსავალი. პრემიერ-მინისტრმა ასევე საზოგადოებას 27 ოქტომბერი აფხაზური ენის დღეს მიულოცა. კიდევ ერთი საკითხი, რასაც მთავრობის მეთაურმა ისაუბრა, ეს იყო დევნილი ოჯახებისთვის გადასაცემი საცხოვრებელი ფართი. მისი თქმით, კიდევ 240 ოჯახი დაკმაყოფილდება, მთლიანობაში კი მათი რიცხვი უკვე 15,800 აღწევს. მადლობა მთავრობის ადმინისტრაციიდან, ქეთევან გრიგორაშვილი გვერთვებოდა. ისტორია